მეუფე იაკობის ქადაგებასთან დაკავშირებით დღეს კითხვა პარლამენტის თავმჯომარესაც დაუსვეს მოვისმინოთ რას ამბობს ირაკლი კობახიძე სასულიერო პირებს შორის არსებულ დაპირისპირებაზე და ეგრეთ წოდებულ ციანიდის საქმეზე. ბუნებრივია კომენტარებს ვერ გავაკეთებ სასულიერო პირების შეფასებასთან დაკავშირებით. ჩვენთვის სახელმძღვანელოა სასამართლოს გადაწყვეტილება, არსებობს სასამართლოს გადაწყვეტილება, კონკრეტული განაჩენი და უნდა ხელმძღვანელოთ ამ რაღაცებს. ეს არის მისი გადასაწყვეტი.